ზვიად გამსახურდიას პოლიტიკა და ხელისუფლება ახლა უკვე წარსულს ჩაბარდა. პრეზიდენტი გაიქცა, წავიდა. რა? ეს გაქცევა? მე რომ გითხრათ, ისევ ისტორიკოსი ვლაპარაკობ. სამშობლოს ღალატად არის შეფასებული. სხვათა შორის. მე ჩემი ერის წინაშე ვნანობ იმას, რომ მე მას ხმა მივეცი, რომ მე მას არა, მოდი ამაზე ნუ ვიდევთ, ბევრმა მისცა ხმა. ეს არ არის დანაშაული, ჯეროდა ადამიანს, მაგრამ როდესაც მერე თავისი ცუდი და არაწესიერი მოქმედებით უჭერდა მხარს, ამაზე ვთქვით ჩვენ. რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა. თქვენ ამ ბოლო დროს ვის შეხვდით აი კარვის ქალებიდან, ხო არ გქონიათ ვინმე, ხო არ არის ისეთი რომ ამ ბოლო დროს მე მაგალითად ეხლა ბოლო თვეებში რო ოპოზიციაში მთლიანად რო გადმოვედი 1 სექტემბრ პირველ ბოდიში იანვრიდან 91 წლის 1 იანვრიდან, სადაც კი დამინახავდნენ, სულ უშველი სიტყვებით მლანძღავდნენ, რაც არ მიტოვდებდნენ, რაც კი ენას მოადგებოდა. აი ეხლა დღეს მართავენ მიტინგებს. ამ სიცივეში არ ჯობია რომ თბილად მივიდნენ, დაждდნენ სტუდიაში და თავისუფლად გამოსცვან თავისი აზრი, თუ უნდათ მონოლოგის სახით, თუ უნდათ დიალოგის სახით მოიწვიონ თვითონვე ოპონენტი, ვის თვითონ სურთ და გამართონ დიალოგი. დღესდღეობით სანამ სამხედრო საგანგებო მდგომარეობა ქალაქში და არის სროლები, არის ძარცვები, არის ყაჩაღობები და შეიძლება ამ შეკრებების.